თავი მეთხუთმეტე. უთხრა სამუელმა საულს. უფალმა წარმომგზავნა, რომ მეცხე მისი ხალხის, ისრაელის მეფედ. ახლა მოისმინე უფლის სიტყვები. ასე ამბობს ცაბაოთ უფალი. მახსოვს, როგორ მოექცა ყამალეკი ისრაელს, როცა წინაღუდგა ეგვიპტიდან გამოსვლისას. ახლა წადიდა დაეცი ყამალეკს და გაანადგურე ყველაფერი, რაც გააჩნია. ნუ დაზოგავ, მოკალი ყოველი მამაკაცი, დედაკაცი, ყრმა და ძუძუმწოვარი, ყოველი ხარი, კრავი, აქლემი და სახედარი. შეკრიბა საულმა ხალხი და აღრიცხა ტელაიმში, 200,000 ქვეითი და 10,000 კაცი იუდას ტომიდან. მიადგა საული ყამალეკის ქალაქს და ხევში ჩასაფრდა. უთხრა საულმა კენიელთ, წადით, განშორდით, გადით ყამალეკთაგან, რომ თქვენც არ მოგსრათ მათთან ერთად, ვინაიდან კეთილად მოექეცით ისრაელს ეგვიპტიდან გამოსვლისას და განშორდნენ კენიელნი ყამალეკელებს. და გაანადგურა საულმა ყამალეკი ხავილიდან შურის მისადგომებამდე, რომელიც ეგვიპტის პირდაპირაა. აგაგი, ყამალეკის მეფე ცოცხლად შეიპყრო, დანარჩენი ხალხი კი მოსპო, მახვილის პირით ამოხოცა, მაგრამ დაზოგეს საულმა და ხალხმა აგაგი, აგრეთვე საუკეთესო ცხვარი და საქონელი, ნასუქი ვერძები და ყოველივე საუკეთესო, არის ურვეს მათი მოსპობა, ხოლო ყოველივე უმნიშვნელო და ცუდი მოსპეს, დაიყო სიტყვა უფლისა სამუელის მიმართ. ვწუხვარ, რომ გავამეფე საული, რადგან ზურგი მაქცია და არ გახყოლია ჩემს ბრძანებებს. დამწუხრდა სამუელი და მთელი ღამე შეღაღადებდა უფალს. მეორე დღეს დილაადრიანად ადგა სამუელი და საულთან შესახვედრად წავიდა. უთხრეს სამუელს, აჰა, ქარმელს ასულა საული და სვეტი აღუმართავს იქ თავისთვის, შემდეგ კი მობრუნებულა და გილგალში ჩასულა. მივიდა სამუელი საულთან და უთხრა მას საულმა. კურთხეული ხარ უფლისგან, აღვასრულე უფლის ბრძანება. მაგრამ თქვა სამუელმა, მას ცხვრისა და სახონლის ბღავილი რატომ ესმის ჩემს ყურებს? უთხრა საულმა, ყამალეკისგან გამორეკეს. ხალხმა საუკეთესო ცხვარი და საქონელი დაზოგა, რომ უფალს შენს ღმერთს შესწიროს, დანარჩენი კი გავანადგურეთ. მიუგო სამუელმა საულს. მაცადე და გეტყვი, რაც წუხელ მითხრა უფალმა. თქვა საულმა, ილაპარაკე. უთხრა სამუელმა, განა უღირსად არ მიგაჩნია თავი, როცა ისრაელის ტომთა თავად და ისრაელის მეფედ გწყო უფალმა. წარგზავნა უფალმა გზაზე და გითხრა, წადიდა აოხრე ეს ცოდვილი ყამალეკი, მანამდე ებრძოლე, ვიდრე ბოლოს არ მოუღებ. რატომ არ შეისმინე უფლის ხმა, რატომ დახარბდი ნადავლს და რატომ მოიქეცი ბოროტად უფლის თვალში? უპასუხა საულმა სამუელს, ვისმინე უფლის ხმა და წავედი გზაზე, რომელზეც დამაყენა უფალმა. მოვიყვანი აგაგი ყამალეკის მეფე, ხოლო ყამალეკი ავაოხრე. მაგრამ წამოასხა ხალხმა ნადავლინდად საუკეთესო ცხვარძროხა, დარისხებულის საუკეთესო ნაწილი, რომ უფლისთვის, შენი ღმერთვისთვის შეეწირათ მსხვერპლად გილგალში. მაგრამ მიუგო სამუელმა, განა ისევე ეამება უფალს სრულად დასაწველნი და მსხვერპლნი, როგორც უფლის ხმის მორჩილება. აჰა, მორჩილება მსხვერპლზე უკეთესია და მოსმენა ვერძის ლურთებზე, რადგან ერთი ცოდვაა ჯადოქრობა და ურჩობა, კერპთა ყანის მცემლობა და თვითნებობა. როგორც შენ უარყავი უფლის სიტყვა, ისე უფალმაც უარყო შენი მეფობა. მიუგო საულმა სამუელს, შევცოდე, რადგან გადავუხვიე უფლის ბრძანებას და შენ სიტყვებს, რადგან შემეშინდა ხალხისა და მისი ხმა შევისმინე. ახლა გთხოვ, შემინდე ცოდვა, დაბრუნდი ჩემთან ერთად და ვცეთ უფალს თაყვანი. უპასუხა საულს სამუელმა, არ დაუბრუნდები შენთან ერთად, რადგან უარყავი უფლის სიტყვა და უფალმაც უარყო შენი მეფობა ისრაელზე. გამობრუნდა სამუელი წამოსასვლელად, მაგრამ მოსასხამის კალთას ჩაებღა უჭა საული და მოგლიჯა იგი. მაშინ უთხრა სამუელმა, ასე გამოგლიჯა დღეს უფალმა ისრაელის სამეფო და მისცა იგი შენს მოყვას, შენზე უკეთეს. არიცრუებს და არ გადაიფიქრებს ისრაელის დიდება, რადგან ადამიანი არაა, რომ გადაიფიქროს. მიუგო საულმა,
შევწოდე, გემუდარები, დამდიახლა პატივი ჩემი ხალხის უხუცესებისა და ისრაელის წინაშე და დაბრუნდი ჩემთან ერთად, რათა თაყვანივცე უფალს, შენს ღმერთს. გახვა სამუელი საულს და თაყვანისცა საულმა უფალს. თქვა სამუელმა, მომიყვანეთ აგაგი, ყამალეკის მეფე, და მივიდა მასთან შებორკილი აგაგი, რადგან ფიქრობდა, ნამდვილად დამწდაო მწარე სიკვდილი. უთხრა სამუელმა აგაგს, როგორც შენმა მახვილმა დატოვა ქალები შვილების გარეშე, ისე დედაშენი იყოს ქალთა შორის შვილმკვდარი, და აჩეხა სამუელმა აგაგი გილგალში, უფლის წინაშე. წავიდა სამუელი რამაში, საული კი გიბყაში, თავის სახლისკენ გაემართა, და აღარ უნახავს სამუელ საული თავისი დარჩენილი სიცოცხლის დღეებში, მაგრამ წუხდა სამუელი საულისთვის, რადგან ინანა უფალმა, საული რომ გაამეფა ისრაელზე.